ცნობით პოლიტიკური ტაიმაუტია იყო ლევან გაჩეჩილაძე. უცნობია ვის გაერთიანებაში აღმოჩნდება ერთიანი ეროვნული საბჭოს ლიდერი, რომლის ეს სტატუსიც უკვე თავად გუნჩი ეჭქვეშ დადგა. აი რატო ჩაითვალა, რომ ეს პიროვნული ლიდერი იყო გრეჩიხაც კონკრეტულ სიტუაციაში იმ პერიოდში გამოჩნდა როგორც ყველასთვის უფრო მისაღები კანდიდატურა. თუ ახლა უცებ რაღაცა არჩევნები გამოჩნდა თქვათ თბილისის მერის, შეიძლება რომ უცებ ვიღაც სხვა ამოაგდოს, ან ისევ ის გრეჩიხა ამოაგდოს კონკრეტულმა სიტუაციამ.